Միտիս ռեգիստրացիիստույս սաճիրո տանխա սախմծիպո աղարան ազղա ուրեպց համդելի դա խարջաման միտիս ազում միտի նախազիս մումզադելիստույս։ Սիգնիս կիտքույս պոպուլարիզացիիստույս ախալի ակտիովա ծենտրալուր բիբլիոթեկաշի։ Դամուկի դեպելի սկոլա ուրնատիս պրոյեկտի սարդաշորիսո կոնքուրսը ոգրոս մեդլի տա ջիլդով դա։ Միտիս ռեգիստրացիիս պրոգրամիս պարգլեպշի միտիս ազումույթի նախազիս մումզադեպիս սապասուր սախոնցիպո աղարանաս գավուրեպս։ Կոնեպիս էրոնուլի սագենտոս ծնոբիտ պրոգրամա որիետաս Հոլո հեկտար նախևորիդան խուտ հեկտրամդ է միտիս նակոտեպս է ասլար շիատ գենդա։ Սախմծիպո կոնեպիս էրոնուլի սա ագենտոս ինպորմացիտ որիատաս թեքս մետիցլիս պիրվելի ագույստոդան, որիատաս չույդ մետիցլիս Շեպասեպիս է դա գամոցտեպիս էրոնուլի ծենտրիս, ինպորմացիի տերթիանի էրոնուլի գամոցտեպիստույս ծիրիթադի ռեգիստրացիա դղես թրամետ սաաց է դասրուլդա, ամդրոյիսատույս արսեպուլի մոնացեմ էբիտ ռեգիստրիրեպուլիա միմարդավս գիդև էրտխել դետ ալուրատ գայեցնոն ռեգիստրացիիս վադևստա ինստրուկցիաս, գամոցտեպիսատույս ռեգիստրացիա խուտ մարձ գամոցխատ դա, ձիրիթատ էտապզեպ իրադի մոնացեմ է բիշետ անասագամոցտո կալակիս արջևադա, Սագան մանատրեպլո պրոգրամեպիս չամոնանտվալշի ծրիլև է բիշետանա ապիտ ուրիենտեպս ավելացիի շետեգեպիս գամոքեղնը բամդը շեեցլեպատ։ Մարդալի ծագիտխուլիմ կոնդա մագրամը, ամըց իգնիս ծագիտխուշեն ու պրոմետ ադգավիգ է ես ձվել բերջնուն միտոլոգիա ռոգորի իխով։ Կիվի գորդեզիանի զեստապոնիս ծենտրալուրի բիբլիոտեկիս ախալի պրոյեկտիս մոնածիլիա տանանտոլևտան Պիքրով դա ինտերեստև են սխաբավշույվի անձիգնիտ, անձիգշի զուստադարի ասախոլի չվենի ասակիս բավշույս թավգադասավալի։ Ասիվի արիս բերձրունլի միտոլոգի էվ, միտոլոգի էր, ձալիան սա ինտերեսուա, իմ ծեկնի դան ու պրոմետ իրան վիսավլ է, վիդրո իսէ բերձրուն միտոլոգի ստակետխույդան։ Հոտիսած գավիցանի ես պերսոնաժևի, ռոգորևի իկրեն սինամդույլեշի, կովերջը տխովաշի, Ռիկրի որդանիս կատմուսախ է դիդան, ռոգորևի իկրեն թույտոնց պոսեի դոնի, զևսի դա հադեսի, ուպրո կարգատ գավիգ է ձուել բերձրունլ միթեպի։ Սեստապոնիս մունիցիպալիտետիս ծենտրալուր բիբլիոթեկաշի դացղեպուլի ախալի պրոյեկտիս չեմի սաղվարելի ծիգնիս դանիշնուլև մոզրդեպշի ծիգնիս պոպուլարիզացիա, մոնացիլ էբի սաղվարել Հավաշույանց մովիտար, ուբլեպսաց ապսակիտխոլիս խադասխած եգնեպիտար, խվելա սատիտահոտ իսա ուբրեպս, թավիս միս միաց ապսակիտխոլիս եգնես, մոգլեշին արս, ռամդա ինտերես, ռատ ուղնած ավիկիտխոտ ես եգնի դասեշեմտեք, ակս խվաբաշույ
პოპულარიზაცია არის ამ თანამედროვე კომპიუტერის და ტექნოლოგიების პერიოდში, რომ წიგნის კითხვასაც არ ჩამოურჩეთ. ჩვენ ვაცნობთ ნებისმიერი ასაკის წარმოადგენს, რომ წიგნი საუკეთესო რამ არის, მას ვერ შეცვლის ვერც კომპიუტერი და ვერც ნებისმიერი სხვა რა. ჩვენი მიზანი არის, რომ ბავშვებს ურჩიოთ თუ რა წიგნები წაიკითხონ და ასევე ვუთხრათ, თუ რომელი ჟანრის წიგნები არის კარგი, რომელი ასაკში ვთქვათ, რომელი წიგნი გამოდგება წაიკითხონ, რითი დაიწყონ. ბიბლიოთეკის მორიგი აქტივობის მონაწილეებით ანატოლებთ მთავარი თემის განხილვის პარალელურად იმ პოზიტვიზე საუბრობენ, რასაც ისინი წიგნის კითხვის დროს იღებენ. წიგნი უნდა იკითხო დაბეწილი, როგორც ის დაწერეს, რადგან ეს არის უფრო კარგია ჩემი აზრით, უფრო აღიქვა წიგნს, შენი წარმოდგენებით ხატავ მის შინარს და უფრო გასაგებია. აი, მაგალითად, შეგიძლია იჯდე უბრალოდ და იკითხო და კომპიუტერთან არც ისე მოსახერხებელია ჩემი აზრით წიგნის კითხვა. როდესაც წიგნში კითხულობ თვითონ ფურცლებზე, თითქოს ფურცლები გესაუბრება, გიყვება წიგნის შინარს, თითქოს გრძნობ და რაღაცნაირად აღიქვა თუ ავტორი როგორ ლამაზად წერდა მას თავის დროზე, თავის ორიგინალური წარწერით. კომპიუტერი კი თითქოს აი გრძნობებს გიშხამავსავი, თითქოს არ გაძლევს იმის, არ აძლევს შენს ფანტაზიას იმის საშუალებას, რომ უფრო შორს წავიდეს და უფრო განვითარდეს. პროექტის პირველი მონაწილეები ქალაქის მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეები იყვნენ, რომლებსაც თავიანთი სკოლის მაგალითი ამგვარ აქტიობაში ჩართვის გამოცდილება უკვიაქვთ. მივესალმები ამ პროექტის წამოწყებას, ძალიან დიდ მადლობას ვუხდით ალბათ ლელა ფერაძეს, მის თანამშრომლებს. მინდა მოგახსენოთ, რომ მეორე საჯარო სკოლა მოკვე ეს პროექტი დაიწყო ცოტა შედარებით ადრე. ქალბატონი მანანა გიორგაძე არის ჩვენთან პედაგოგი და მისი ხელმძღვანელობით მიმდინარეობს ეს პროექტი. ძალიან წარმატებულია, ძალიან კარგია, საინტერესოა. ბავშვები წიგნს უფრო ეტანებიან, ბავშვები უფრო მეგობრდებიან წიგნთან. ეს უღვივებს ბავშვ მოტივაციას, რომ უფრო მეტად იკითხოს წიგნითაც. თავარი ახლა არ გამორიცავს, დღეს უკვე ჩვენ 21 საუკუნეში ვცხოვრობთ ტექნიკის ეპოქაში, რომელიც არ გამორიცავს კომპიუტერს, მაგრამ წიგნი ეს საინტერესო საკითხავია და ძალიან კარგი პროექტია და მივესალმები ნამდვილად. პროექტ ჩემი საყვარელი წიგნის ფარგლებში ცენტრალურ ბიბლიოთეკაში მოსწავლეთა ჯგუფები პერიოდულად შეიკრიბებიან. ჩვენი სკოლიდან გაგზავნილმა თემამ დაიმსახურა ოქროს მედალი, პირველი ადგილი, დიპლომი. თემა დაამუშავეს სკოლის დირექტორმა ქალბატონმა ლამზირა ბიწაძემ და მასწავლებლებმა ნესტან გოგოლაძემ და ეკატერინე ხუტაშვილმა, ინგლისურის პედაგოგმა რუსუდან გაჩეჩილაძემ. ქართულ-ევროპულ სკოლა-გიმნაზია ორნაცში საერთაშორისო კონკურსებში გამარჯვებული პროექტის ავტორი მოსწავლეები და მასწავლებლები დააჯილდოვეს. საერთაშორისო გამოფენას 15-20 მარტს უკრაინის ქალაქი კიევი მასპინძლობდა, რომელშიც უკრაინის ყველა საგანმანათლებლო დაწესებულებასთან ერთად ევროპის პარტნიორი ქვეყნების სკოლებიც მონაწილეობდნენ. სკოლა-გიმნაზია ორნატიდან გაგზავნილმა თემამ სათაურით თანამედროვე კომპიუტერული პროგრამების პროექტების გამოყენება აღნიშნულ გამოფენაზე პირველი ადგილი დაიმსახურა. ოქროს მედალი, სიგელები და დიპლომები საზეიმო ვითარებაში დღეს თემის ავტორებს ავთანდილ ოსაძემ გადასცა. ერთ-ერთი ნომინაცია, რომელიც ჩვენ სკოლამ დაიმსახურა, იყო მოლდავეთის სკოლა ქალაქი ბაციდან, სადაც ბავშვებმა მიიღეს ორნატის ბავშვებმა მონაწილეობა და დაიმსახურეს დიპლომები და მე შემიძლია დიპლომები ახლა გადავცე ბავშვებს. აბა, წაიკითხე. და ოქროს მედალი და მე ამას გადაცემ სკოლის დირექტორს ქალბატონ ლამზირა ბიწაძემ. მეორე დიპლომი უკრაინიდან, ამასაც აჯილდოებს უკრაინის განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, ასევე უკრაინის ნაციონალური აკადემია, იმისათვის რომ სკოლა ორნატი აი ასე აქტიურად ჩართული არის აი ამ ნომინაციებში, ახალ თემებში და მონაწილეობისათვის გაჯილდოებს აი ეს ორგანიზაცია უკრაინის.
ძალიან საინტერესო იყო ამ პროექტზე მუშაობა და ასევე ძალიან სახალისო. ვულოცავ სკოლას ამ უდიდეს წარმატებას და მომავალშიც ველოდებით, რომ სხვა ქვეყნებთან გვექნება ესეთი პროექტები და ვიმუშაობთ კიდევ. მიემაყება, რომ ამ სკოლის მოსწავლე ვარ. სკოლა გიმნაზია ორნატი ევროპულ სკოლებთან უკვე ორი წელია თანამშრომლობს და გაცვლითი პროგრამების ფარგლებში უკვე არაერთი პროექტი განახორციელა.